საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknedi. ამ გაკვეთილზე განვიხილავთ ამოცანების ამოხსნას. ამოცანები შეიძლება სხვადასხვა ხერხით ამოხსნათ. განვიხილოთ რამდენიმე მათგანი. მარიამმა თავისი თანაკლასელი ნინიკო კონცერტზე დაპატიჟა. გოგონებმა გადაწყვიტეს მარიამთან ესადილად და შემდეგ წასულიყვნენ ფილარმონიაში. სადილი მოსალოდნელია, რომ მოდი დავწერთ მოცემულობას. Sadili მოსალოდნელია, რომ 3/4 საათს გაგრძელდეს. ესე იგი, დავწეროთ 3/4 საათი დავიმახსოვროთ. მარიამის სახლიდან ფილარმონიამდე მისასვლელად 1/2 საათია საჭირო. 1/2 საათია საჭირო. და კონცერტი 7 საათზე იწყება. Რომელ საათზე უნდა შეუდგნენ გოგონები სადილს? Რომ ფილარმონიაში კონცერტის დაწყებამდე 20 წუთით ადრე მოვიდნენ. Მოდით ახლა ჯერ ავდგეთ და გავაკეთოთ განტოლების სახით ეს ამოცანა. Ორი ხერხით ვცადოთ ამოცანის ამოხსნა. Ჯერ ვცადოთ მოდი განტოლების ხერხით, განტოლების სახით გავაკეთოთ. Ესე იგი, ვთქვათ X-ით ავგნიშნოთ ჩვენ აი სადილობის დაწყების დრო, ანუ როდესაც როცა უნდა დაიწყონ უკვე მომზადება. 3/x უნდა მივუმატოთ. ესე იგი 3/4 საათი ხომ ჭირდებათ სადილობისთვის. გზისთვის ჭირდებათ 1/2 საათი. და კიდევ 20 წუთით ადრე უნდა ყოფილიყვნენ, მოდით აქ ჩავწერ 20 წუთით ადრე უნდა ყოფილიყვნენ დარბაზში, ხო? 20 წუთი ეხლა წარმოვადგინოთ წილადის სახით. 20 წუთი არის 1 საათის 20/3 ნაწილი. ანუ გამოგვივათ თუ გინდათ აქვე გადავაკეთოთ, შეხედეთ 20/3. ეს არის 1/3. მაშინ უნდა მივუმატოთ 1/3 და ეს იქნება 7 სტოლი. 7 საათზე იწყება სპექტაკლი. ესე იგი, ავდგეთ ახლა და შევკრიბოთ ჩვენ წილადების შეკრება უკვე ვიცით კარგად, x მივუმატოთ. საერთო ნიშნელი რა იქნება დააკვირდით? 12, ხო? დავწეროთ 12 იქნება საერთო ნიშნელი. ახლა 3/4-ისთვის დამატებითი მამრავლი იქნება 3, გვექნება აქ 9 მრიცხველში. 1/2-ისთვის დამატებითი მამრავლი არის 6. და 1/3-ისთვის დამატებითი მამრავლი არის 4. ხო? ეხლა ავდგეთ და შევკრიბოთ ეს x მივუმატოთ, აქ გვექნება 19/12. 19/12-ში მოდი გამოვყოთ მთელი ბარემ და ისე დავწეროთ. 19/12-ში იქნება 1/1, 19-ს გამოვაკლოთ 12, იქნება 7/12. 1/7/12 მივუმატოთ. X მივუმატოთ 1/7/12 უდრის 7-ს. ეხლა ვიპოვოთ X-ი. 7-ს გამოვაკლოთ 1/7/12. 7-ს გამოვაკლოთ 1/1 იქნება 6/1 და კიდევ 1/1 რომ 7/12 გამოვაკლოთ იქნება 5/12, მაშინ დაგვრჩება 5/5/12. ეხლა 5/5/12 უნდა წარმოვადგინოთ აუცილებლად საათებში და წუთებში, ხო? ასე პასუხს ვერ დავტოვებთ. მაშინ ავდგეთ და 5/12-ის ნიშნელი მინდა იყოს 60, ხო? აკ 60-მდე რომ მივიყვანო დამატებითი მამრავლი ხომ უნდა იყოს 5. მაშინ იქნება 5/25/60. ანუ ჩვენი ამოცანის პასუხია, რომ გოგონები სადილს უნდა შეუდგნენ 5 საათსა და 25 წუთზე. ჩავწეროთ 5 საათი და 25 წუთი.
ამოცანა შეგვეძლო აგრეთვე გაგვეკეთებინა უკუსლით ამოვსული ყავით და გამოვიყენოთ აბა საათის მოდელი. დააკვირდით პატარა მას გავაკეთებ ნახაზებს. შეხედეთ ზუსტად 7 საათზე 7 საათზე იწყება სპექტაკლი, ხო? დააკვირდით ახლა 7 საათზე იწყება და 20 წუთით ადრე უნდა იყვნენ გოგონები დარბაზში. 20 წუთით ადრე იქნება აი ეს დრო, ხო? ანუ გვექნება წუთების ის არის აი ასე. 7 აკლია 20 წუთი. 20 წუთით ადრე. ეხლა წავიდეთ კიდევ უკან. წავიდეთ უკან და გზაში ჭირდებოდათ მათ ნახევარი საათი, ხომ? ერთი მეორედი საათი, ხომ არის ნახევარი საათი. მოდით კიდევ დავხაზოთ, ან აქვე გადავაკეთოთ არ გვინდა. აი ერთ ნახაზში გავაკეთოთ. დააკვირდით ნახევარი საათით უკან კიდევ იქნება და ნახეთ აი 10 წუთი. აი შეხედეთ 7-ის 10 წუთია. ეხლა 3/4 საათი გჭირდება კიდევ უკან გადავწიოთ, ხო? 3/4 საათით უკან რამდენი იქნება? 3/4 უნდა მივიყვანოთ ნიშნულში 60-მდე, ხო? ამიტომ უნდა გავამრავლოთ 15-ზე 3/4 და 15-ზე რომ გავამრავლოთ 3 იქნება 45. მაშასადამე წამოვედით კიდევ 45 წუთით უკან დავწიეთ, იქნება 10 წუთი, ეს არის 40 წუთი და 45 წუთი. აი საწამოვიდა ჩვენი დიდი ის არის და პატარა ის არის, იქნება აი აქ. დააკვირდით 5 საათი და 25 წუთი. რაც მივიღეთ ჩვენ განტოლების გამოყენებით. მოდით ახლა კიდევ ასეთი ამოცანა განვიხილოთ. ორ თაროზე 45 წიგნია. დავწეროთ. სულ არის 45 წიგნი. როცა მეორე თაროზე არსებული წიგნების ნახევარი პირველზე გადააწყვეს, მაშინ პირველ თაროზე 4-ჯერ მეტი აღმოჩნდა ვიდრე მეორეზე. რამდენი წიგნია ახლა თითოეულ თაროზე და რამდენი წიგნი იყო თავდაპირველად თაროებზე. მოდით დავაკვირდეთ ახლა სქემატურად ამოვხსნათ ეს ამოცანა ნაწილების საშუალებით და ვთქვათ პირველი თარო და მეორე თარო. ესე იგი წიგნების გადაწყობის შემდეგ რა გვითხრეს, რომ მე პირველ თაროზე აღმოჩნდა 4-ჯერ მეტი წიგნი ვიდრე მეორე თაროზე. ნახეთ, თუ მეორე თაროზე აღმოჩნდა აი ამდენი ერთი ნაწილი, მაშინ პირველ თაროზე იქნება 4-ჯერ მეტი. 4 ნაწილს გავაკეთებთ, ხო? აი ეხლა ჩვენ წიგნების გადაწყობის შემდეგ ნახეთ რა მდგომარეობაა. დავითვალოთ ეხლა ამ ამოცანებში მთავარია გავარკვიოთ თუ სულ რამდენი ნაწილია. აი აქ ეშლებათ ხოლმე რომ აქ 4 ნაწილი კი არ არის, სულ არის 5 ნაწილი. 1 ნაწილია მეორე თაროზე და 4 ნაწილია პირველ თაროზე. სულ მაქვს 5 ნაწილი. 45 ძალია. 45 რომ 5-ზე გავყოთ, ხომ ექნება 1 ნაწილში რამდენი წიგნი იგულისხმება? ანუ 45 გავყოთ 5-ზე არის 11. დააკვირდით, ესე იგი მეორე თაროზე წიგნების გადაწყობის შემდეგ ყოფილა 11 წიგნი. პირველ თაროზე უკვე კარგად ჩანს, ხომ აღარ გაგიჭირდებათ, აქ არის 44 წიგნი. მოდით ახლა ვიფიქროთ წიგნების გადაწყობამდე რამდენი წიგნი იყო მეორე თაროზე. აბა დააკვირდით, მეორე თაროზე გადააწყვესო მეორე თაროდანო რამდენიც იყო იმის ნახევარიო, ხო? მაშინ 2 იმდენი არ იქნებოდა გადაწყობამდე? ანუ აი ეს ერთი წილადი რომ წაუშალოთ, ეს ერთი ნაწილი და აი აქეთ გადმოხაზოთ. მაშინ გადაწყობამდე იქნებოდა აქ მეორე თაროზე 22, 2-ჯერ მეტი და პირველ თაროზე იქნებოდა 33. განვიხილოთ ასეთი ამოცანა.
რა ციფრით მთავრდება 2 ხარისხად 63-ისა და 5 ხარისხად 42-ის სხვაობის ათობითი ჩანაწერი. ჩავწეროთ ახლა რაც გთხოვენ 2 ხარისხად 63-ს გამოკლებული 5 ხარისხად 42. Ეხლა თუ დააკვირდებით, მივხვდებოდით რომ ამის გადამრავლებას ჩვენ არ მოგთხოვენ, ხომ? ესე იგი, რაღაცა გზა უნდა მოვძებნოთ უფრო იოლი, რომ ჩვენ ამ სხვაობის ბოლო ციფრი გავიგოთ. მოდით ჯერ განვიხილოთ 2-ის ხარისხები რა ციფრებით ბოლოვდება. 2-ის ხარისხები, ესე იგი, 2 პირველ ხარისხში ბოლოვდება. Ну, 2-ა ხო ისევა პირველ ხარისხს სულ არ უწერთ ხოლმე. 2 კვადრატში ბოლოვდება 4-ით. 2 კუბში 2-ჯერ 4, 8. 2 მეოთხე ხარისხში იქნება 8-ჯერ 2, 16. ეხლა დააკვირდით 2 მეხუთე ხარისხში დაბოლოვდება 6-ჯერ 2, 12. 2 მეექვსე ხარისხში 2-ჯერ 2, 4 და დააკვირდით ახლა, აი ახლა აქ გვექნება 2 მეშვიდე ხარისხში გვექნება ისევ 8 და აზრი აღარ აქვს ამის გაგრძელებას. შეხედეთ 2 4 8 6 2 4 8 ახლა რა იქნებოდა 6, ხო? და აი ასე გამეორდება სულ. ესე იგი, მოდი აი ეს მოვნიშნოთ. ყოველი მეოთხეს მერე უკვე მეორდება. ეხლა რას მინდა რომ დააკვირდეთ? შეხედეთ 2-ის მეხუთე ხარისხი 2 4 6, ხო? მეექვსი 2-ის მეხუთე ხარისხი ისევ 2-ია. ანუ აქ ნაშთი რა გვაქვს 4-ზე რომ გავყოთ, 4-ს რომ შევადაროთ, იქნება 1 ნაშთი. ესე იგი აქ უნდა ვეძებოთ 2-ის მეექვსე ხარისხი 6 უნდა გავყოთ 4-ზე. ნაშთი გვაქვს 2. 1 2. აი 4-ით დამთავრდა. 2-ის მეშვიდე ხარისხი 7 რომ გავყოთ 4-ზე გვექნება ნაშთი 3, ხო? წამოვედი 1 2 3. ნახეთ, 8-ით დამთავრდა. აი ასე იქნება ახლა ნებისმიერი რიცხვი რომ მოგცენ უკვე ჩვენ. ჩვენ უკვე აღარ გაგვიჭირდება, იმიტომ რომ ვიცით რომ ნაშთებით ვეძებთ ამას. 63 უნდა გავყოთ 4-ზე და ნაშთი უნდა გადავთვალოთ მერე. დააკვირდით 63 4-ზე რომ გავყოთ, იქნება 6-ში 4 ერთხელ მოთავსდება, ნაშთი 2-ია, 23-ში 4 5-ჯერ მოთავსდება და ნაშთი გრჩება 3. ისედაც ჩანდა, ხო, ეს რომ 3 დარჩებოდა ნაშთი და ავდგები და გადმოვთლი ახლა 1 2 3. შეხედეთ 8-ით მთავრდება. 2 ხარისხად 63 დამთავრდება 8. მოდით ჩავწერ ახლა ამას. ახლა გამოვიძიოთ 5-ის ხარისხები რითი მთავრდება. აბა 5 იქნება ისევ 5 პირველ ხარისხში ისევ 5-ია, ხო? 5 კვადრატში 25-ია. წერთ 5-ს. მაგ ტოლობა გაუმართლებელია, მაგრამ ნუ ამ მამოცანისთვის ჩავწეროთ ასე. 5 მესამე ხარისხში, ხო? ისევ 5 არ იქნება. კიდევ მეოთხ ბოლოებში გვექნება სულ 5-ები ჩამოწკრივებული. ანუ აქ გამოძიებაც არ გჭირდება. აქ სულ 5-ებით მთავრდება. მაშინ 5 42 ხარისხში მთავრდება 5-ით, 8-ს გამოვაკლებთ 5-ს და მივიღებთ 3-ს. ესე იგი, 2 ხარისხად 63-ისა და 5 ხარისხას 42-ის ათობითი ჩანაწერი მთავრდება 3-ით. მე მგონი ძალიან საინტერესო ამოცანა იყო. მოდით ერთი ასეთი ამოცანა განვიხილოთ კიდევ. ეხლა თქვათ ჩაფიქრებულ რიცხვს მივუმატეთ 6. ჯამი გავამრავლეთ 9-ზე და მიღებული ნამრავლი 162-ია. იპოვეთ ჩაფიქრებული რიცხვი. ამოცანა ვცადოთ გავაკეთოთ 2 გზით. შეხედეთ, ჩაფიქრებული რიცხვია რაღაცა. ამ ჩაფიქრებულ რიცხვს მიუმატეს
6 დავალაგოთ ეხლა რა პირობაში რასაც გეუბნებიან რაღაცა მიიღეს ხო ჯამი გაამრავლეს 9-ზე ჯამი გაამრავლეს დავწეროთ გამრავლებული 9-ზე და მიიღეს ნამრავლი 162 აბა დააკვირდით ეხლა რაღაცა გაამრავლეს 9-ზე ბოლოდან დავიწყოთ ამოცანის ამოხსნა რაღაცა გაამრავლეს 9-ზე და მიიღეს 162 მაშ რა რიცხვი იყო ეს 162 უნდა გავყოთ 9-ზე ხო ჩავწეროთ 162 გავყოთ 9-ზე ეს იქნება 16-ში 9 ერთხელ მოთავსდება აქ 7 დაგვრჩება და 72-ში 9 8ჯერ მოთავსდება მაშ ეს რიცხვი ყოფილა 18 Ეხლა გავაგრძელოთ, რაღაცას მიუმატეს 6 და მიიღეს 18. ეს იქნებოდა რა? 18-ს უნდა გამოვაკლოთ 6 და იქნება 12. მას ჩვენი ჩაფიქრებული რიცხვი ყოფილა 12. მოდით იგივე ამოცანა ეხლა ამოხსნათ განტოლების საშუალებით. X-ი ქონდა რაღაცა რიცხვი ჩაფიქრებული, X მიუმატეს 6 და ჯამი გაამრავლეს 9-ზე. მივიღეთ 162. შევადგინეთ განტოლება, ამ განტოლების ამოხსნით მივიღებთ თუ არა ახლა იგივე პასუხს ნახოთ. X-ისა და 6-ის ჯამი უდრის 162-სა და 9-ის განაყოფს. Რაც უკვე ვიცით, რომ 18-ია აღარ ვიანგარიშოთ, ზედმეტად X + 6 არის 18. აქედან X-ი უდრის რას 18-ს გამოვაკლოთ 6 და X-ი უდრის 12-ს. არჩევანი თქვენზეა, რომელი გზა გირჩევნიათ, რომელი გზით ამოხსნით, რამდენიმე გზა უნდა ვიცოდეთ და თქვენთვის მერე რომელიც მოსაწონი იქნება კონკრეტული ამოცანისთვის, იმ გზას მიმართავთ ხოლმე. კიდევ ერთი ამოცანა განვიხილოთ ასეთი. ტომრიდან ამოიღეს მასში არსებული ფქვილის ერთი მერვედი ნაწილი. მასში დარჩა 28 კილოგრამი. რამდენი კილოგრამი ფქვილი იყო თავდაპირველად? მოდით ესეც სქემატურად განვიხილოთ ახლა. შეხედეთ. ერთი მერვედი ნაწილიო, მაშინ დავყოთ ახლა ჩვენი 1.8 ტოლ ნაწილად და ტომრიდან ამოიღეს მისი ერთი მერვედი ნაწილი. აი ეს ნაწილი ამოუღიათ ტომრიდან. 1 მერვედი ნაწილი. დარჩენილი რა ნაწილია? აი ეს ყველა დარჩენილი, ხო? დარჩენილი ნაწილი იქნება, რა თქმა უნდა, მიხვდებით, 7 მერვედი ნაწილი. ეს 7 მერვედი ნაწილი არის დარჩენილი 28 კილოგრამი, რაც პირობამ გითხრა, ხო? 28 კილოგრამი. მას შეხედეთ, 7 მერვედი ნაწილი თუ არის 28 კილოგრამი. ერთი მერვედი ნაწილი ხომ იქნება 7ჯერ უფრო ნაკლები. ანუ 28 უნდა გავყოთ 7-ზე და იქნება 4. მაშასადამე ერთი ნაწილი, აი ერთი ნაწილი ნებისმიერი ყოფილა 4 კილოგრამი. ასეთი ჩვენ გვაქვს 8 ნაწილი, ამიტომ 4-ს გავამრავლებთ 8-ზე. მივიღეთ 32. მაშასადამე ტომარაში მთლიანად ყოფილა 32 კილოგრამი ფქვილი. ამით ჩვენი გაკვეთილი დასრულდა. ჩვენ დღეს განვიხილეთ ამოცანების ამოხსნის სხვადასხვა ხერხი. გისურვებთ წარმატებებს.